გაიკეთო. ნუკან თავის ნაუშნიკები ქართული მაღაზია, აბარაგეთ ახლა. ვერ ახტები თავს მაღალად. Თქვენი გრუზინული ფასებით კიდე ესე არ შეიძლება ძმაო ცხოვრება. უკვე თუ შენ ხარ ჩემი მოძულნი, მაშინ გირჩევ იყიდო ეს კურსასმენი. Magram tu chemi mozulni ara khar, mashin girchev eta. Kidev erti byudzheturi kursasmeni, romelsats khvia JBL Tune 500BT. Ano BT, imitom rom Bluetooth. Da ara ak chovlebrivi 35 mm-iani jack. Aranairi jack-i mkhold mkhold Bluetooth. Rat sheekheba am kursasmenebis tips, class. Es aris on air class-i, anu rogorts tsina videoshi gitkhard tsina kursasmenebis ganqelvashi aris in air, anu airbats-ebi, aris on air, romelits qurzea ese zevidan gedeba. Da, aris kide mesame stili over air, romelshic quri shignit jdeba, anu zevidan qurze gadmopharebulia da quri pirdapir shignit jdeba, romelts qolaze kargi gadaqvetileba, anu ratkma unda ekha tu vigatsa zakhusi diskomforti ak da mzgavsi ragatsebi, ek sva ambavia. Da kide arsebobs erti klasi qursasmenebisa, romelsats kvia bone conduction. Რომელიც საერთოდ ყურთან შეხება არ გაქვთ, დადების და ძვალზე ვიბრაციის და ძვალზე ზემოქმედების შედეგად გესმის ხმა, აი ესე თითქოს პირდაპირ თავში გესმისო ხმა. სხვათა შორის მსგავსი ყურსასმენების გასინჯვა კარგი იქნება ყველასთვის, თუ მოусმენთ და ველოსიპედისტებისთვის არის განსაკუთრებით კარგი, ვინც სკეიტბორდზე დადის, ვინც ველოსიპედზე დადის, რომელსაც ყურადღების მაქსიმალური კონცენტრაცია ესაჭიროება იმისათვის, რომ გაიგოს უკინალ მანქანა მოსდეს, ვინმე რომ არ დაუთოვოს ტრასაზე დიდმა ავტობუსმა და ასე შემდეგ. ამიტომ bone conduction კურსასმენებზე გაამახვილეთ ასეთმა ხალხმა ყურადღება, მოусმინეთ, გატესტეთ და სხვათა შორის გირჩევთ კიდევაც. ოღონდ იაფიანი არ ნაიკიდოთ, იმიტომ რომ ძალიან საშინელი ხმები აქვს იაფიანს ფაქტიურად არ გესმით, იმიტომ რომ თვითონ ამ ტექნოლოგიას ისედაც მენადობა იმდენად რა თქმა უნდა არ ექნება, როგორც ყურზე მიბჯენილი ყურში ჩარჭობილი, შერჭობილი და ასე შემდეგ. ეხლა გადავიდეთ ჩვენს ყურსასმენზე, ყურსასმენზე. ეს არის on air ყურსასმენი, ანუ ყურზე გედება და ყური შიგნით არ ჯდება. ჩვენი JBL-ია სტუმარი ბიუჯეტურ სვეძახი, იმიტომ რომ ეს ყურსასმენი $50 ფარგლებში იყიდება Amazon-ზეც და ჩვენთან ნუ გრუზინული ფასებით სადღაც 300 ლარია. Overpriced-ია, რა თქმა უნდა, და იგივე ფასებია თუ გადავხედავთ ქართულ საიტებს, დაახლოებით იგივე მოდელია, იგივე მოდელს ვეძახი, იმიტომ რომ სმენადობით ერთი და იგივეა და ტყუილა არ იყიდოთ აი ესეთი overpriced მოდელები. მათ შორის არის Tune T600 BTNC, ქართულ საიტზე უყურებ ერთ-ერთზე, რომელსაც არ გეტყვით რომელია, იმიტომ რომ მე იტყვით, რომ რეკლამას უკეთებო და სულ მჭირდება ამ საიტის რეკლამა. გაიკეთო. ნუკან თავის ნაუშნიკები. JBL Live 500BT. ღირს 359 ლარი. ეს ყურსასმენებიც მოსმენილი მაქვს, რა თქმა უნდა, JBL Live 500BT. უბრალოდ სხვაობა თითქმის არაფერშია, ფორმაში და ვიზუალშია სხვაობა ძირითადად, მაგრამ სმენადობაში აბსოლუტურად იგივეა. აი ესეთი ამბეშურა ქვია თუ ამბრეშურა, ამბრაშურა თუ ამბაშურა, რაც ქვია რა მნიშვნელობა. მოკლედ, ტყავს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, არ არის ნამდვილი ტყავი, ჩვეულებრივი ტყავის შემცვლელია, მაგრამ ძალიან საკაიფო ტყავის შემცვლელია, იმიტომ რომ ვერაფერს სიტყვი რბილია სხვათა შორის და ყურზეც კარგად ჯდება, დამღლელი არ არის. ყურზე ზევიდან ჯდება, როგორც გითხარით, ყური შიგნით არ ჯდება, იმიტომ რომ დიამეტრი პატარა აქვს. Left right-ის ამოცნობა აქვს, შიგნით აწერია left-ი, right-ი.
აქაც მის აწევის და ჩაწევის გილაკები და ეს ალბათ სტოპი და პლეიე. ჩეულებრივად აქ გვაქვს ჩართვა გამართვის გილაკი და აქ გვაქვს პატარა პიპისკა მიკროფონი. დანარჩენი მეტი არც არაფერი. ხო, აქ კიდევ აქვს აი ესეთი გუბკასავით ტყავი და აქაც რბილია იმისათვის რომ თავზე არ დაგვეჭიროს. Ეხა კომფორტს რაც შეეხება, თვითონ მოსმენას და მოსმენის კომფორტს. ყურებზე ძალიან არ გაჭერს, მაგრამ არც ისე მსუბუქად გეჭირება. ანუ დიდი ხანი მოხმარებისას ცოტა დისკომფორტი გექნებათ, მაგრამ ისეთი არა, მაინც და მაინც რომ თქვათ, რომ ეს ყურსასმენი არ მომწონს, იმიტომ რომ ძალიან მიჭერსო. ზემოდანაც ძალიან არ გაჭერს და ეს რბილი ტყავის მასალა ცუდი არ არის. Ну, Bluetooth-ის მანძილი სტანდარტულია, ყველას 10 მეტრი აქვს დაახლოებით და ასე შემდეგ. არც იმაზე დავიწყებ, როგორი იტენება, რამდენ ხანში იტენება და ესეც სტანდარტულია, 2 საათი აქვს დაახლოებით. როდესაც ამ ყურსასმენთ ლაპარაკობ ტელეფონზე, hands-free-ს ლაპარაკის დროს, არა, კარგი ხმა და გირჩევნიათ გადაერთოთ ხოლმე ჩაოდებული ტელეფონზე. იგივე პრობლემა აქვს აი ამ წინა მოდელს, რომელიც ერთ-ერთ ქართულ საიტზე იყიდება, JBL Live 500 BT-ს. ხმა კიდევ ერთხელ გიმეორებ, აბსოლუტურად ორივე ერთი და იგივეა, ამიტომ არ გადაიხადოთ 359 და 370 და 400 ლარები. ამ ყურსასმენში, იმიტომ რომ ეს ფასი, ეს ყურსასმენი არ არის, უბრალოდ overprice-ია. JBL ძალიან კარგი ფირმაა, მაგრამ ძალიან ბევრ შემთხვევაში overprice-დება ხოლმე. ეხლა რაც შეეხება ამ ყურსასმენის სმენადობას. ბასებს რაც შეეხება, ბასები ნორმალური აქვს, კარგს ვერ ვიტყვი, ნორმალური აქვს. ცუცაც ვერ ვიტყვი, ისეთი ბასები აქვს. მედიუმებს რაც შეეხება, ანუ საშუალო ხმები ცუდი აქვს, იმიტომ რომ აი ხა მუსიკას როცა უსმენდი, აი ხა მოусმინოთ მუსიკა და აი როგორი საშუალო ხმები აქვს, იცით? თვალებს გახუჭინებს ხოლმე რა, აი მოსმენის დროს არქსია მომებს, აი რო ურტყავს, აი ესე შვები ხოლმე, ისეთი ხმა აქვს. მაღალი სიხშირეები პრაქტიკულად არა აქვს, იმიტომ რომ აი სისინებიც არა აქვს, ანუ მაღალი სიხშირეები, ესე გლეხურ ენაზე რო ავხსნათ. გაჩერდი ცოტა ხანი ახლა შენ. JBL-ი, A-brand-ი, JBL-ი, ხო, შეიძლება დავარქვათ A-brand-ი, მაგრამ JBL-ი არ არის ესეთი რაღაც აუდიო სისტემაში პანაცეა, იმიტომ რომ გაცილებით ბევრი ისეთი ცნობილი ფირმებია, რომელსაც გაცილებით მაგარი ხმები აქვს. ეს არის ჩვეულებრივი საშუალო კლასის ყურსასმენები, ფირმა საშუალო კლასისა და მე გეტყვით ახლა ბიუჯეტურ ყურსასმენს, ბიუჯეტურს, იმიტომ ამბობ, რომ იგივე ფასია აბსოლუტურად, $50 ისიც და ყურადღება გაამახვილეთ Amazon-ზე, შედით და ნახეთ Tautronics-ები. Links ჩაგიგდებთ, ძალიან ვერ საინტერესებდა ეს ფირმა და ეს ყურსასმენები სხვათაშორის მოსმენილი მაქვს არაერთხელ. წინა მოდელებიც არა აქვს ცუდი და სხვათაშორის Amazon-ზეც ძალიან დიდი გამოხმაურებები აქვს და ძალიან დიდი გაყიდვები აქვს. იმიტომ რომ რეალურად ამ ფასისთვის ეს ყურსასმენები მაგარია. თან პლუს ამას კიდევ ამ მოდელებს Tautronics-ებისას noise cancelling-იც აქვს $50-ში. რა თქმა უნდა, ეხა ისეთი noise cancelling-ი არ გექნებათ, როგორც აქვს Bose-ებს, როგორც აქვს ცნობილ ესეთ AAA ბრენდებს, სამი A ბრენდებს, ისევე როგორც ტელეფონებზე იძახიან სამი A ბრენდია. არ ექნება ისეთივე noise cancelling-ი, მაგრამ ამ ფასთან მიმართებაში მე გირჩევთ რომ არ იყიდოთ JBL და იყიდოთ აი ეს ნაკლებად ცნობადი ბრენდი, რომლის სახელია Tautronics-ი. Link-საც დაგიდებთ და შეგიძლიათ გადახედოთ არა მხოლოდ ამ მოდელს, არამედ წინა მოდელებსაც. ეს ყურსასმენები ჩემ მეგობარს ურჩია, სხვათაშორის იყიდა და ძალიან კმაყოფილი დარჩი. ხმა საერთოდ გემოუნების ამბავია, ზოგი ავიცი 5 ლარიან ყურსასმენიც რომ მისცემ მოწონს. მაგრამ თუ მოასმენინებ თქვათ ძვირიან ყურსასმენს, ის 5 ლარიანი აღარ მოეწონება. ეხლა ამ ყურსასმენის პლუსი მაგალითად, ნუ ბასები აქვს, მაგრამ
ambasep, am colapers, am neitraleb, am sașualu, am mid, mebiro, melica, italian, suda, turt, cauza, tu alebs, da, hoci, ne-mi scolme, maga, bodom, de aceus. Ce tu mă usmine, ki baton, magram, umete să văd când se va seba, bodom, de aceus, mă smina, ruca, pat, kalak, și ahmauli, în teritoria zidat, milcia, bodom, de aceus, mit usmine. Хода айс ყველაფერი ძალიან მოქმედებს. Эквалайзеритат цуцадер да мерегулиრებინა ამ კურსასმენის ხმა, მაგრამ არ შველის არაფერი, იმიტომ რომ ну არ გამოდის ისეთი ხმა, როგორც უნდა გამოდიოდეს. Გადახედეთ აუცილებლად აიმ ლინკებს, რომელსაც ჩაგიგდებთ ამ ვიდეოს ქვეშ და ქართულ საიტებზეც კატეგორიულად გაფრთხილეთ ქართულ მაღაზიაში. Ai ca agar gai ki deva tez naushnike virot kvara, ma rau qoe khla, rats martalia vizakhir, rau khanatsmao. Abaragi qot. Cartul magazin, abaragi gote. Vei rachte vii taos magalada. Tu eni gruzinul i pasa vii tkide, se ar șei leba, zma o tskori. Aragi da da nu gida, tage mașin AIS. JBL Live Hutasi BT. Ari idu te scursa smene de sama samut larat. Kada dit link ze, e ca itku ia Amazon ze titon kidi sam cursa smene vsu da imi tonta. Kide vrt ho ge une biti. $40 ze naklebi kursasmens ara ak saertot khmasats ver dauzakhep. Nu ar vitsi. Tu moqtsont mashin ki baton ikidet eseti kursasmenebi da iqavit tskhorebisgan kmaqopili. Ekha isits mesmis ro qolas ara ak sashaleba da ekha metsminda ragats kursasmeni da ar mak imis qidbis sashaleba, magram ar uqidulop. Imito ro minda zustat is kursasmeni da minda rom viqido is. Amitomats ar uqidulo. Tu tken fikrobt rom puli ar gaqt da unda gaiktset da iqidot lijbi ragatsa iqidot. Ek saertot meore uqidiroseba, imito ro ukmaqopilo darchebit da mteli tskhovrebis ai is monakveti ra monakvetchi sam kursasmens mousment taubedi unda iqqelot da unda inanot. Amito jobia khalkno. Ცოტა რაღაც ეკონომიურად რაღაცა პერიოდი იცხოვროთ, დააგროვოთ წესიერ კურსასმენზე ფულ და თუ რეალური და წესიერი ხმა გინდათ, იყიდოთ წესიერი კურსასმენები. Არც ამაზე ვამბობ, რომ ძალიან მაგარია, არც იმ ლინკზე, იმ ტაუტრონიზე ვამბობ, ძალიან მაგარია. წესიერი ნორმალური კურსასმენები და ნორმალური სმენადობა თუ გინდათ, ისეთი მუსიკა, რომელიც კურს არ ჭრის, თვალებს არ გახუჭინებს და კარგი ბასები აქვს, unda დაიწყოთ $200-დან და ზევით. Რა შეეხება $50 და $100-ამდე დიაპაზონში, უნდა შეეგუოთ მინუსებსაც და პლუსებსაც და $50-ის დაბლა რა შეეხება, უნდა შეეგუოთ იმ საშინელ ხმას, რასაც ის გამოსცემს და არ უნდა იყოთ უკმაყოფილო. Ასე რომ ესია, გაითვალისწინეთ, ყოველთვის წინასწარ მოусმინეთ ხოლმე, სანამ იყიდით. Ან დაუჯერეთ გამოცდილ ხალხს, კითხეთ ვინმეს, ჩემიც არ დაიჯეროთ, სხვასაც კითხეთ და ისე გადაწყვიტეთ, ისე მიიღეთ გადაწყვეტილება შესაძენად რაღაცის, ნებისმიერ რაღაცის არა აქვს მნიშვნელობა. დროებით, კარგი, peace. All of my attention I've been giving to you.